პარლამენტში საგაზაფხულო სესიის პლენარული სხდომა მიმდინარეობს. რეგლამენტის მიხედვით დეპუტატებს განცხადებების გაკეთების შესაძლებლობა აქვთ. პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს. ნოდარ, კონკრეტულად რა საკითხებზე ისაუბრეს კანონმდებლებმა? ნოდარ, დიახ, მართლა გუნდმა დღეს დაადასტურა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ გიორგი კარბელაშვილი სწორედ ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი კანდიდატი იქნება ვაკეში და იგი 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში სწორედ ნაციონალური მოძრაობის სახელით მიიღებს ინფორმაციას, თუმცა იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარეს პავლე გუბლაშვილს დღეშივე დასაუბარში არ დაუდასტურებია მედიაში გავრცელებული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ გიორგი კარბელაშვილი შესაძლოა იყოს ნაციონალური მოძრაობის პირველი ნომერი. შესაძლოა პატრ გარბელაშვილი იყოს ვაკეში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატი. არ შეხება სიაში პირველ ნომერს, მეორე ნომერს ნუ გაუწევთ მოვლენებს, აუცილებლად დადგება ის, რომელსაც სიის წარდგენის რო იქნება, შესაბამისად სიის ასე ვთქვათ კომპლექტაციასთან დაკავშირებით უკვე მოგვიანებით შეგეძლებით ინფორმაცია მიიღოთ. ყოველი სასესიო სამშაბათი არის რეგლამენტით გამოყოფილი დეპუტატების განცხადებებისთვის და ამ რეგლამენტის მიერ მინიჭებული ამ უფლებით ისარგებლა დღეს როგორც ოპოზიციის, ასევე უმრავლესობის წარმომადგენლებმა დღეს საპარლამენტო ტრიბუნიდან ოპოზიციის მხრიდან საკმაოდ ბევრი საკითხი დაისვა, მათ შორის იყო საუბარი მედიის პრობლემებთან დაკავშირებით, ასევე ქრისტიან დემოკრატებმა უპასუხეს პრეზიდენტის რამდენიმე დღის წინამდელ გამოსვლას ეროვნულ ბანკში, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლებს უპასუხა მართველი გუნდის წარმომადგენლებმაც. ხელისუფლება აშკარა პირდაპირ ზეწოლას ახორციელებს თავისუფალ მედიას. და მინდა ვიკითხო, რას ნიშნავს მეცხრე არხის გამორთვა, რას ნიშნავს მერის ინიციატივა სულეს სამარცხინო, როცა სამაშინო ტაქსებში აგზავნეს რადიოს მოსმენა, სანამ შეიძლება დაეცეს ადამიანი, და რას ნიშნავს ბერთვით მედიაზე ზეწოლა. პრეზიდენტი სააკაშვილი მოახლოებული საარჩევნო კამპანიის განმავლობაში დადის სხვადასხვა ადგილას და თავის ოპოზიციონერობას თამაშობს. ამბობს, რომ ჩავარდა ინდუსტრიული ზონა და რომ ის იყო დიდი შეცდომა ფოთში, რომელიც მისმა მთავრობა მიიღო. გეგონება, ეს მთავრობა გიორგი თარგამაძის მთავრობაა და არა თავად მიხეილ სააკაშვილის. არჩევანი იქნება ის, როგორიც უნდა იყოს. და ამიტომ ველოდეთ იმას, რომ ოქტომბერში ქართველი ხალხი, როგორც ადრეც გითხარით, გამოგიტანთ განაჩენს. და რომ ველოდეთ იმას, რომ საქართველო არ შეაჩერებს შენებას და განვითარებას. ბუნებრივია, რომ ჩვენს ამ დარბაშიც ხარე დებატებია, მაგრამ სამწუხაროდ იმის ნაკლად, რომ უამრავ პრობლემაზე, რაც ქვეყანაში არის, იმ გაჭირვებაზე, სოციალურ, ეკონომიკურ საკითხებზე, საქმიანი საუბრის ნაკლად არჩეულია ოპონენტების მხრიდან პოპულისტური განცხადებები და უპასუხისმგებლო განცხადებები. პოპულიზმის მეტი არაფერი არ შეიძლება დაერქვას, როდესაც დღევანდელი ეკონომიკური ვითარება საბჭოთა პერიოდს დარდება და საუბარი არის ჩაის პლანტაციებზე, რომელიც თითქოს და ამ ხელისუფლებამ გააკეთა. ამ თვეში პარლამენტის სესიაზე შესვენება გამოცხადებული უკვე დღის მეორე ნახევარში. დეპუტატები განიხილავენ საკონსტიტუციო ცვლილებას, რომელიც ითვალისწინებს ლაზიკასთვის განსაკუთრებული სტატუსის მინიჭებას. მე შეგახსენებთ, რომ მართველი გუნდის მიერ დეკლარირებული იდეა ის, ანუ მიზეზი იმისა, თუ რატომ ანიჭებენ ლაზიკას განსაკუთრებულ სტატუსს კონსტიტუციით, არის ის, რომ ლაზიკას კონსტიტუციით უნდა იყოს გამყარებული ის, რომ მიენიჭოს ეკონომიკური შეღავათები, ასევე კონდეს მას ფინანსური შეღავათები, თუმცა ოპოზიცია ამბობს, რომ ფინანსურ და ეკონომიკურ შეღავათებს კონკრეტული ქალაქისთვის არ ჭირდება საკონსტიტუციო ცვლილება და ეს კანონითაც არის ამის დარეგულირება შესაძლებელი. მადლობა, ნოდარ. პარლამენტიდან ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა საუბრობს.